უწმინდესმა და უნეტარესმა სრულია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა. ცხედა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილსაც მასპინძლა. Შეხვედრა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტის შიო. Წმინდა სინოდის სხვა წევრები და სასულიერო პირები ესწრებოდნენ. Პრემიერ-მინისტრმა სახელმწიფოს მხრიდან ეკლესიისა და პატრიარქის მხარდაჭერასა და ეკლესიის წინააღმდეგ მიმართულ ცილისმწამებლურ კამპანიაზე ისაუბრა. Მხარეებმა ყურადღება გლობალურ პანდემიაზეც გაამახვილეს და ახალი კორონავირუსით გამოწვეული პრობლემების გადაჭრის გზებზე იმსჯელეს. Შეხვედრის დასრულების შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილმა მედია საშუალებებისთვის კომენტარი გააკეთა. Ჩვენთვის ყოველთვის დიდი ბედნიერება და დიდი პატივია ჩვენს უწმინდესთან პატრიარქთან შეხვედრა. Მეუნდერი შეხვედრით მე კიდევ ერთხელ გამოვხატე ჩვენი დიდი პატივისცემა, ჩვენი დიდი მოკრძალება და სიყვარული ჩვენი პატრიარქის მიმართ, მთლიანად ეკლესიის და საპატრიარქოს მიმართ. მოგესწრებათ, რომ დღევანდელი დრო არის გამოწვევებით აღსავსე, ჩვენ გავხდით მომსწრენი უპრეცედენტო შეტევისა ეკლესიის და უშუალოდ პატრიარქის მიმართ წინამდებ არნახული ცილისამბების კასკადი ვიხილეთ და მოვისმინეთ, გავხდით ამის მომსწრენი, რაც რა თქმა უნდა არის აბსოლუტურად მიუღებელი, არის ანტისახელმწიფოებრივი, არის მტრული და არ ემსახურება ჩვენი ხალხის, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ეკლესიის ინტერესებს. ეს ერთი. მეორე წყურა, რა თქმა უნდა, მე როგორც მთავრობის მეთაურმა სრული მხარდაჭერა რაც შემიძლია, ასე ვთქვათ, და გვერდშედგომა ეკლესია საღუთქვი და უდესტური კიდევ ერთი ჩემი მოგზალებული პატივისცემა და სიყვარული. Გორისა და ატენის ეპარქიაში საპატრიარქოსთან არსებული წმინდა იოანე მოწყალის სახელობის საქველმოქმედო ცენტრი გაიხსნა. აღნიშნულ დაწესებულებაში უპოვართა სასადილო, ხანდაზმული ადამიანებისთვის განკუთვნილი დღის ცენტრი და ლოგინს მიჯაჭვული მოქალაქეებისთვის სოციალური მომსახურების სერვისი მოქმედებს. ახალგახსნილი ცენტრის ფუნქციების შესახებ გორისა და ატენის მიტროპოლიტმა ანდრიამ და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსმა ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ ისაუბრეს. სოციალური სახლის გახსნას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, სასულიერო და საერო პირები ესწრებოდნენ. ცენტრში შეკრებილებმა შენობაც დაათვალიერეს. ღონისძიებაზე გორისა და ატენის მიტროპოლიტმა ანდრიამ დააჯილდოვა ყველა ის ადამიანი, ვინც ამ კეთილი საქმის განხორციელებაში წვლილი შეიტანა. დღეს შედგა ეპარქიის სოციალური ცენტრის გახსნა. 16 წელია უკვე რა ჩვენს ეპარქიაში მოქმედებს უპოვართა სასადილო და ამ წლების მანძილზე მომხმარებელთა რიცხვი 200 ადამიანიდან იზრდებოდა 500-მდე. სტაბილურად შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით 230-დან 250 ადამიანამდე ყოველდღიურად მოიხმარს ამ სასადილოს დახმარებას. Упро გაფართოვდა სოციალური მსახურების მიმართულება. Ამის საშუალება მოქცა შენობამ, რომელიც ჩვენ გადმოგვეცა სამედიცინო დაწესებულება გორმედის დახმარებით და 5 წელი ჩვენ ამ შენობას ვარემონტებდით შემოწირულობის ხარჯზე, ადამიანების თანადგომის ხარჯზე და მე დღეს შევეცადეთ, რომ ეს ადამიანები აკოფილიყვნენ, ვინც მონაწილეობდა თავისი მატერიალური თუ ფიზიკური თანადგომით ამ წლების მანძილზე, შრომით და შემოწირულობით, რასაც ქვია. შენობაში იქნება განთავსებული სასადილო უპოვართა, იქნება განთავსებული დღის ცენტრი ხნოვანი ადამიანებისათვის და ასევე იქნება მსახურება იმ ადამიანებისათვის, რომლებიც სამწუხაროდ არიან მიჯაჭვული საწოლს და არ ყავთ ჭირისუფალი და არ ყავთ მომვლელი. აი ამგვარად ფიქრობთ, რომ განვითარდეს ჩვენი სოციალური მსახურების სფერო. ამ ეტაპზე კიდე სხვა გეგმებიც არსებობს და ღვთისშეწევნით იმედია, რომ ესეც განხორციელდება. მადლობა ღმერთს, მადლობა ყველა ადამიანს
და სიკეთე არის ის, რაც ჩვენ ყოველთვის გაგვაერთიანებს და ერთმანეთს შეგვაყვარებს. ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა ამ ცენტრის გახსნა და განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს ეკლესია ყოველთვის სოციალურ მსახურებას. საქართველოს საპატრიარქოს მრავალი ასეთი ცენტრი აქვს, სხვადასხვა გვარი ცენტრები, უფრო სწორედ არის მოხუცებულთა სახლები, არის ბავშვთა სახლები, არის სასადილოები და ეს კიდევ ერთ-ერთი განსაკუთრებული არის ამ სოციალურ სახლებს შორის. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ გორში გაიხსნა ასეთი სოციალური სახლი და შევთხოვთ უფალს, რომ რა თქმა უნდა შევთხოვთ, რომ არ იყვნენ ასეთი ადამიანები, ვინც საჭიროებენ დახმარებას, მაგრამ სამწუხაროდ ასეთი ადამიანები არიან და ალბათ ღმერთი უშვებს იმასაც, რომ გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებსაც სურთ დახმარება და სურთ სიკეთის გაკეთება. ეკლესია ორგანიზებას უკეთებს ამას. მე მინდა მადლობა გადაუხადო მეუფე ანდრიას, რომელმაც ორგანიზება გაუკეთა ამ უდიდეს საქმეს და გაერთიანა ადამიანები სიკეთის კეთებისთვის და ამ სახლში ზუსტად გაერთიანდნენ ადამიანები იმისათვის, რომ აკეთონ სიკეთე, დაეხმარონ ადამიანებს და ამით რა თქმა უნდა ვადიდოთ უფალი და მადლობა შევწეროთ უფალს ყველა ფრისათვის. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო მეუფე ანდრიას და იმ ადამიანებს, ვინც გააკეთეს ეს სახლი და ვინც შემდგომში ძალიან დიდ წვლილს შეიტანენ კიდევ რომ ამ სახლმა იფუნქციონიროს. რა თქმა უნდა აშენებას და გაკეთებას დიდი სახსრები სჭირდება, მაგრამ არანაკლები სჭირდება მის ფუნქციონირებას და დაავლოცო ყველა ის ადამიანები, ვინც იმუშავებს აქ და ყველა ის ადამიანები, ვინც მიიღებს მონაწილეობას ამ სახლის ფუნქციონირებაში. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტი უპოვართ სასადილო და ასე ვთქვათ თავშესაფარი გაიხსნა. ეს არის კიდევ ერთი დასტური იმის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საპატრიარქოს, სახელმწიფოსა და კერძო სექტორის თანამშრომლობა, რომლის შედეგათაც მოხდა აღნიშნული პროექტის სრულყოფა და მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო მეუფე ანდრიას ამ ინიციატივის წარმატებით განხორციელებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის, იმიტომ რომ ძალიან კარგად ემსახურებოდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. შემდეგ მოხდა შეწყვეტა, იმიტომ რომ აქეთ ახალ შენობაში უნდა გადმოსულიყვნენ და აი დღეს უკვე ვიყავით, დავათვალიერეთ ეს შენობა და 270 ბენეფიციარს დააკმაყოფილებს, რაც მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ასევე ნახეთ, რომ დღის ცენტრი იქნება აქ გახსნილი, სადაც შეიძლება მოხუცებს მოსვლა და ერთმანეთში რაღაც აზრების გაზიარება და მომავალში იგეგმება ძალიან კარგი საქმე, სათნოების სახლის კეთება და მე ვფიქრობ, ეს ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მასაც მნიშვნელოვანი არის, მეუფე ანდრიას ჰქონდა ძალიან კარგი წარმოწყება ადამიანებისთვის, რომელსაც დღეს შესაძლებლობა არ აქვს დამოუკიდებლად თქვა სამედიცინო მიმართულებით კუნულობა გაეიარა და ესევე არ აყავს თანადგომი, რომელსაც შეეძლო ამ უპოვარი ადამიანის ან პალიატიურ ზრუნვაზე მყოფი ადამიანების მოვლა, მათთვის გააკეთა და შექმნა ეკლესიამ საცხოვრისი. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია, ჩვენ ამ იდეამ თავიდანვე დაგვაინტერესა და ეს შენობა, სამსართულიანი შენობა, საჩუქრად გავადავეცით ეპარქიას ზუსტად ამ ადამიანების სრუნის დაფასების მიზნით. ძალიან კარგია და მსიამოვნებს, რომ დღეს გაიხსნა უკვე და შესაძლებლობა ექნება, რომ უკვე მიიღოს ბენეფიციარები და ამაში სამედიცინო დახმარებას კვლავ სამედიცინო ცენტრი გაუწევს ამ საცხოვრის. აღსანიშნავია, რომ საქველმოქმედო ცენტრის ეზოში წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მშენებლობა მიმდინარეობს. ეკლესია უახლოეს პერიოდში იკურთხება. გლობალური პანდემიის პირობებში ბიბლიის კითხვა დიდი ბრიტანეთის მოსახლეობა საცოწარკვეთილების განიცას. მომავლისადმი იმეცა და ღვთისადმი რწმენას უღვივებს. ასეთია ქრისტიანული კვლევითი ცენტრის Christian Research-ის მიერ ჩატარებული უახლესი კვლევის შედეგი. აღნიშნულ ინფორმაციას გამოცემა Christian Today ავრცელებს. როგორც სტატიაში უკითხულობთ, გამოკითხული რესპონდენტების 42% მიიჩნევს, რომ ბიბლიის კითხვა რწმენაში აძლიერებს და შთააგონებს, რომ განსაცდელის დროს უფალი შეეწევა.
მათ ასევე წმინდა წერილის წაკითხვის შემდეგ უძლიერდებათ მომავლისადმი იმედი და თავს მორალურად დაცემის უფლებას არ აძლევენ. გამოკითხული რესპონდენტების 23% მიიჩნევს, რომ მას შემდეგ, რაც მათ ბიბლიის სისტემატური კითხვა დაიწყეს, სულიერი მდგომარეობა გააუმჯობესდათ. 35%-ზე მეტი კი ხაზს უსვამს იმ ფაქტს, რომ წმინდა წერილის გააზრების შემდეგ თავს მარტოსულად აღარ გრძნობენ. აღსანიშნავია, რომ პანდემიის პერიოდში ბიბლიის კითხვა გამოკითხული ახალგაზრდების 53%-მა დაიწყო. რესპონდენტების დიდმა ნაწილმა ისიც აღნიშნა, რომ პანდემიამდე წმინდა წერილს შედარებით იშვიათად კითხულობდნენ. ახლა კი მათი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი გახდა. რესპონდენტთა 50%-ზე მეტმა აღნიშნა, რომ ბიბლიას ყოველდღიურად კითხულობს. დაახლოებით 1/3 კი მას დღის განმავლობაში რამდენიმეჯერაც უბრუნდება. სასიამოვნოა, რომ ბიბლია ადამიანებში იმედსა და მომავლისადმი რწმენას აღვივებს. წმინდა წერილი საშუალებას გვაძლევს ჩვენს ცხოვრებას გვერდიდან შევხედოთ, ღირებულებები და პრიორიტეტები გადავაფასოთ. ეს დაახლოებით იმ შეგრძნებას ჰგავს, როცა ზღვაში იხრჩობი და უცებ ფეხქვეშ იგრძნობ სიმყარეს, რაზეც შეგიძლია დადგე და გადარჩე. წმინდა წერილი გვაძლევს მადლს, რომელსაც ამ მძიმე მდგომარეობიდან ჩვენი გამოყვანა შეუძლია. აღნიშნავს კვლევის ერთ-ერთი ავტორი, თეოლოგიის დოქტორი ენდრიუ ოლერტონი, გამოცემა Christian Today-ისთვის მიცემულ ინტერვიუში. ვაშლში დიდი რაოდენობით შემავალი ფიტონუტრიენტები ტვინის მუშაობის პროცესს აუმჯობესებს. ეს კი ხელს უწყობს დანარჩენი ორგანოების უკეთ ფუნქციონირებას. ასეთია კვინსლენდის უნივერსიტეტისა და გერმანული სამედიცინო ცენტრის უახლესი კვლევის შედეგი. აღნიშნულ ინფორმაციას სამეცნიერო ჟურნალი Steam Cell Reports-ი არცელებს. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, მკვლევრებმა თავიანთი ექსპერიმენტისთვის თაგვები გამოიყენეს. ცდის პირცხოველებს ფიტონუტრიენტების შემცველ საკვებს აწვდიდნენ, რამაც მათ ტვინში ახალი ნეირონების წარმოქმნა გამოიწვია. როგორც ცნობილია, აღნიშნული ნივთიერება ადამიანის ორგანიზმზე ზუსტად ისე მოქმედებს, როგორც ფიზიკური აქტივობა, რადგან ორივე მათგანი ნეიროგენეზის სტიმულირებას იწვევს. კვლევის ავტორები გვირჩევენ, კვების რაციონში ვაშლი აუცილებლად ჩავრთოთ. ასევე შეგვახსენებენ, რომ ამ ხილში სასარგებლო ნივთიერებების დიდი ნაწილი თავმოყრილია შუაგულში. ადამიანების 90% კი ვაშლს არასწორად ჯამს. სწორედ ამის გამო მისი სასარგებლო თვისებები იკარგება. აღსანიშნავია, რომ ფიტონუტრიენტები მიეკუთვნება პირველი კატეგორიის ნივთიერებებს, რომლებიც ადამიანის ორგანიზმისთვის აუცილებელია. ბუნებაში დაახლოებით 30,000-მდე ფიტონუტრიენტი არსებობს, მათგან 5,000-დან 10,000-მდე ორგანიზმში სწორედ საკვების საშუალებით ხვდება.